გამარჯობა, ეს ჰეშტეგია დღეს 27 სექტემბერია და დღევანდელ გადაცემას მე მალხაზრე ხიაშვილი და მარიამ ტაკიძე წავი. გამარჯობა, დღეს 27 სექტემბერია თანამედროვე საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი უმძიმესი დღე, 26 წელი შესრულდა სოხუმის დაცემის დღიდან. გადაცემის პირველ ნაწილში სწორედ ამ თემას წინ წრებ მოვლენებსა და თანდეო პროცესებს შევაჯამებთ ისტორიკოსთან დავით ჯიშკარიანთან ერთად. გადაცემის მეორე ნაწილში ფსიქოლოგი ჯანა ჯავახიშვილი და ფსიქიატრი ნინო მახაშვილი იქნებიან ჩვენი სტუმრები და ვისაუბრებთ ისეთ მნიშვნელოვან თემებზე, როგორებიცაა ფსიქიკური ჯანმრთელობა, არსებული სტიგმები, ფსიქოაქტიური ნივთიერებების ხმარება და პრევენციის მნიშვნელობა მოზარდებში. პარასკევს თათოს რუბრიკის დროა. დღეს ნახავთ თათოს ცხოვრებიდან მეორე ეპიზოდს, რომლის სახელიცაა ღიმილი, თუ რა რეალობის წინაშე აღმოჩნდა 9 წლის წინ თათო და როგორ შეძლო სირთულეების გადალახვა, ნახავთ ვიდეოში. შეგახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერში ვართ ჩვენს Facebook გვერდზე, სადაც შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენი მოსაზრებები მიმდინარე ჰეშტეგებთან დაკავშირებით და ასევე შემოგთავაზოთ თქვენთვის საინტერესო საკითხები. ახლა კი დროა გადავიდეთ პირველ ჰეშტეგზე. და პირველი თემა არის სოხუმის დაცემა. 1999 წლიდან 27 სექტემბერი ტრაგიკულ მოვლენებთან ასოცირდება. სწორედ ამ დღეს 26 წლის წინ დასრულდა სამხედრო დაპირისპირება, რომელიც 13 თვესა და 13 დღეს გრძელდებოდა და რის შედეგადაც საქართველომ დაკარგა იურისდიქცია აფხაზეთის ტერიტორიაზე. ქართულ-აფხაზური კონფლიქტის შედეგად დაიღუპა ათასობით ადამიანი და 250.000-ზე მეტი დევნილად იქცა. რა ასოცირდება, რა ასოციაციები გვაქვს დღეს ამ თარიღთან დაკავშირებით და რამდენად შევძელი 90-იან წლებში მიმდინარე პროცესების გააზრება? ამ და სხვა საკითხებს მოვიხილავ დავით ჯიშკარიანთან, საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის მკვლევართან ერთად, სადაც რომელსაც სანამ დაუკავშირდებით მანამდე მინდათ საინტერესო ვიდეოა ჩვენ ამ ჩვენს მაყურებლებს სოციალურ ქსელში, Facebook-ზე შევკრიბეთ ფოტოები და ისტორიები სოხუმის დაცემის და სოხუმის შესახებ და შეგვიძლია ნახოთ ეს პატარა ვიდეო და დავუბრუნდებით დავითთან ერთად. დღეს სოხუმის დაცემის დღეა. ვფიქრობ წავიდე თუ არა გმირთა მემორიალზე და ვერაფრით ჩამოვყალიბდი. კედელზე მამა ჩემი სახელი წერია. ცარიელი წარწერაა. ვერაფერს გრძნობ ამ წარწერის მიმართ უსამართლობის გარდა. მინდა ამ წარწერაზე მეტი მქონდეს მამაჩემთან საერთო. მინდა მოგონებები მქონდეს მასთან. მინდა დაბადების დღე, რომელიც 3 კვირის წინ იყო და 58 წლის გახდა, პირადად მიმელოცა. მინდა რამე ღირებული მაინც მახსოვდეს მასთან ურთიერთობის ვიდრე გაბლარული კადრები და დროსთან ერთად ნელ-ნელა გაუფერულებული გამოსახულებაა. მინდა გონებაში მათყუ არა კადრებს კი არ ვქმნიდე და იმით კი არ ვიხსენებდე. უმისამართო წერილებს კი არ ვწერდე. მინდა ხმა მაინც მახსოვდეს მისი. ვითვლით წლებს. ყოველ წელს ვიძახით, რომ დავბრუნდებით. რეალურად კი უფრო ვშორდებით აფხაზეთს. ყოველ წელს უფრო ოცნებაში გადადის ეს სურვილი. მე ვერ ვხედავ დღევანდელი მდგომარეობით დაბრუნების შანსს. სამწუხაროა. თუმცა რეალობა ასეთია. სოხუმი. პირველი ტყუების გავარდნა მახსოვს. სოხუმში ვიყავი იმ დროს და არასდროს დამავიწყდება. მე სვანეთის გზაზე მავალი განადგურებული სამშობლოდან ოტებული ადამიანების სახეები მახსოვს და არც ეს დამავიწყდება არასდროს. და კუბოები მახსოვს. ჩვენი სოფლის მოედანი, ვერტფრენი და ომიდან ვერ დაბრუნებული, კუბოებში ჩასვენებული ჩემი თაობის ბიჭები, ჩემი მეგობრები, რა დამავიწყებს. არასდროს დამიკარგავს იმის იმედი, რომ დაბრუნდებით. ჩვენ დავბრუნდით ეთერში, ვიხილეთ საკმაოდ ემოციური ვიდეო და ჩვენთან ერთად უკვე როგორც ვიცი, საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის მკვლევარი ისტორიკოსი დავით ჯიშკარიანია Skype-ით გვერდება. მადლობა დავით, რომ ჩვენთან ერთად ხარ. იმედია გესმის ჩვენი კარგად. კარგად მასმის. დავიწყოთ მაშინ საუბარი ჩვენს დღევანდელ თემაზე, სოხუმის დაცემაზე, თუმცა სანამ ვისაუბრებდეთ იმაზე, თუ რამ გამოიწვია ეს მოვლენები, მანამდე მინდა კითხო სოხუმის დაცემის მნიშვნელობა, რა როლს თამაშობს 27 სექტემბერი თანამედროვე საქართველოს ცნობიერების ფორმირებაში. 27 სექტემბრის მნიშვნელობა არის, ესე იგი, ცალსახად კარნავალიზირებული ჩვენთან. სამწუხაროდ 94 წლის შემდგომ, ან 1 წლის შემდგომ დაიწყო ეს პროცესი და ეს დღემდე გრძელდება. ხანდახან ეს ომში დაღუპული ადამიანები აფხაზეთის ომი და ასე შემდგომ პოლიტიკურ ელიტებს ახსენდებათ მხოლოდ და მხოლოდ 27 სექტემბერს. დღეს რაღაც მონაკვეთში მხოლოდ და მხოლოდ აი ამ ყვავილების მიტანით და ჟურნალისტებთან კომენტარის გაკეთებით. დანარჩენი ამ დღესთან მიმართებაში
არანაირად არ იგრძნობა სახელმწიფოს არსებობა, არანაირად არ იგრძნობა ისე სახელმწიფო დაინტერესებულია, თუნდაც იმ შეკითხვით, რაც თქვენ სამართლიანად დაასვით, რა მოხდა, როგორ მივედით ჩვენ 27 სექტემბრამდე, ხო? როგორც ერმა, რა მარცხი განვიცადეთ, რატო მოხდა ეს ყველაფერი, სად წავიდა ეს რესურსი, რომელიც ამ ომში დაიხარჯა და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, 27 სექტემბერი ეს არის ტრამული დღე. Და სამწუხაროდ ერთი დეტალიც უნდა აღინიშნოს, რომ 27 სექტემბერს ეს საომარი მოქმედებები არ დასრულებულა, ეს გაგრძელდა შემდგომ დღეებშიც და 30 სექტემბერი შეგვიძლია ავიღოთ თარიღად, როცა დასრულდა, როდესაც აფხაზურმა ჯარებმა, ასე ვთქვათ, აფგალის რაიონამდე მივიდნენ. აქ კიდევ მეორე საკითხია, უბრალოდ ჩვენი ხელისუფლებები და ელიტები ამას ქართულ აფხაზურ ომს საერთოდ არ ეძახიან, უკვე დიდი ხანია ეს ომი არის გადასული რუსულ-ქართული ომის ჭრილში. აქედან გამომდინარე, სახელმწიფოსაც და ელიტებსაც მოუწევს ძალიან კონკრეტულად პასუხების გაცემა, თუ რასთან ჰქონდა საქმე. იმიტომ რომ არ არის ის დღე, რომ რაღაც გმირულად ვიბრძოდით და დავმარცხდით. თუ გმირულად ვიბრძოდით, თუ კარგი ჯარი ყავდა, თუ ესე, რატო დავმარცხდით? ანუ ეს ბევრი შეკითხვაა, რომელიც ძალიან სერიოზული პასუხების გაცემას მოითხოვს. და რა თქმა უნდა, ეს არის ტრაგედია, იმიტომ რომ დაიღუპა ათასობით ადამიანი, ის ადამიანი, რომელიც აი ზუსტად დღეს, აი ამ მომენტში უნდა ყოფილიყო პროდუქტის შემქმნელი, ძალიან ღირებული რაღაცების გამკეთებელი ზუსტად აი ამ საზოგადოებისთვის. მაგრამ დავით, როგორც აღნიშნეთ, ძალიან ბევრი შეკითხვა რჩება და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კითხვა, გარდა იმისა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი დაიღუპა, არის ბევრი ადამიანი, რომელიც დევნილის სტატუსით აგრძელებს დღეს უკვე ცხოვრებას. თუმცა ამ წლების განმავლობაში უმრავლესობისთვის არაფერი არ შეცვლილა, ასე რომ ვთქვათ, მათ ჯერ კიდევ არ აქვთ სახლები. თქვენი აზრით, როგორ ფიქრობთ, რატომ ვერ ხერხდა დევნილების პრობლემებით ბოლომდე დაინტერესება სახელმწიფოს მხრიდან? რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი? ეს კომპლექსური თემაა, უბრალოდ დევნილების საკითხის მიმართ, გარდა აი ამ სახელმწიფოს მიერ ფინანსური კომპენსაციისა, მეორე თემა, რომელიც არსებობს და რომელზედაც არ საუბრობენ, ეს არის დევნილობა როგორც სტიგმა, როგორც აი მეორე ხარისხოვანი მოქალაქის ცნება, რომელიც საქართველოში ძალიან დიდი ხანის განმავლობაში იყო და ვითარდებოდა და ადამიანებმა, რომლებმაც რაღაცას მიაღწიეს, ძალიან დიდი ძალისხმევისა და შრომის შედეგად მიაღწიეს. თუმცა დევნილობა ეს იყო სტიგმა მთელი 90-იანი წლები და 2000-იანი წლების განმავლობაში. ამასაც პასუხი უნდა გაექცეს. ანუ ჩვენ ყველანი ვიდექით რაღაცის დასაცავად, ტყუილია, არ არის ეგ მართალი და სახელმწიფომ და ელიტებმაც აი ამაზე ზუსტად უნდა ისაუბრონ, იმიტომ რომ ძალიან მარტივია. ვილაპარაკოთ, რომ დევნილებს არ აქვს სახლი, მაგრამ მათ სათანადო საზოგადოების მხრიდან დახმარება ჰქონდათ, მათ დაეხმარნენ იმაში, რომ რეალიზებია მოეხდინათ. თუ უბრალოდ ისი მათი მარგინალიზაცია მოხდა, გარიყვა მოხდა საზოგადოებიდან და თავისი ბედის ანაბარა, მათი ინდივიდუალური უნარჩვევების ანაბარად იქნენ ისინი განწირული. რასაკვირველია, ძალიან მტკივნეული თემებია და ძალიან ბევრ პრობლემასთან პირისპირ გვაყენებს, მაგრამ ჩვენ თუ ვერ შევძლებთ ამ პრობლემების გამკლავება, რა თქმა უნდა, კონფლიქტის გამკლავებასაც ვერ შევძლებთ და ჩვენ არ შეგვიძლია ეს სამწუხაროდ. 30 წელია გასული და ჩვენ ვცხოვრობთ ზუსტად იმ ისტორიულ ნარატივში, რომელშიც ვცხოვრობდით 90-იანი წლების დასაწყისში. ვიდრე შევცვალეთ. დიახ. დავით, აბსოლუტურად გეთანხმებით სტიგმასთან დაკავშირებით. პრინციპში მეც მახსოვს, მათ შორის ჩემი კოლეგების მხრიდან არასწორად გაშუქებული ინფორმაციები დევნილებთან დაკავშირებით, სტიგმის გაძლიერება ისეთ სიუჟეტებით, როგორიცაა, რომ დევნილები სადღაც შეიჭრნენ და არავითარი საუბარი იმაზე, თუ რატომ შეიჭრნენ ეს ადამიანები ამა თუ იმ სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ ქონებაში, ხომ მათ არ ჰქონდათ უბრალოდ სახურავი? თუმცა როდესაც ამ თემებზე ვსაუბრობთ, ვსაუბრობთ იდეაში შეცდომებზე, რომელსაც საქართველოს სახელმწიფო უშვებდა, მათ შორის აფხაზეთის ომის ომამდეც და ომის შემდეგაც. ამ გადმოსახედიდან, როდესაც ფაქტობრივად 26 წელი გავიდა სოხუმის დაკარგვიდან, რამდენად რეალურია, რომ სახელმწიფომ გადაიაზრა, ან ჰქონდა მაინც მცდელობა, რომ გადაეაზრებინა საკუთარი პოლიტიკა, მითუმეტეს იმ პირობებში, როცა სეპარატისტული რეჟიმი კიდე ცალკე რაღაც პროპაგანდისტულ ნარატივს ავრცელებს, ხო, თავის ფარგლებში, და რამდენად რეალურია, რომ სახელმწიფომ გადაიაზროს ეს შეცდომები და შეძლოს არა მარტო დევნილებთან, რომლებიც გამოიქცნენ აფხაზეთიდან, ნორმალურ კომუნიკაციაში შესვლა, არამედ იმ მომავალ თაობასთან, რომელიც ახლა აფხაზეთში ცხოვრობს და ჩვენი მოქალაქეები არიან.
ეს კიდევ ცალკე თემა აფხაზეთში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეები, განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაში ამ კუთხით არიან ახალგორის და გალის რაიონის მოსახლეობა, რომლებიც საერთოდ არიან რადარები და სახელმწიფოს ინტერესის გამქრალები, თუ ყურადღებით დავაკვირდებით, აი ბოლო ხანებში რა ხდება სამოქალაქო აქტივისტის თამარა მიარაყარიშვილის ირგვლივ, ეს ცალსახად აჩვენებს იმას, რომ სახელმწიფოს არათუ არ გადაუაზრებია, მცდელობაც არ ქონია, აქ რაღაც იმაზეა დამოკიდებული, მინისტრები ისე იცვლებიან აი ამ სფეროში კონფლიქტებთან მიმართებაში და ისე ინიშნებიან მინისტრები, რომელსაც პოლიტიკური წონა არ გააჩნიათ. ანუ პოლიტიკურად წონადი ფიგურა მე ბოლოს არ მახსოვს, როდის იყო კონფლიქტების მიმართულებით მინისტრი. ეს რაზე მიუთითებს? სახელმწიფოს მიუთითებს იმაზე, რომ სახელმწიფოს უბრალოდ არ უნდა ამ კუთხით არაფრის გაკეთება. მოსწონს ეს სტატუს კვო, მისაღები არ არის, მისაღები არ აქვს მნიშვნელობა, მეტნაკლებად ბიუროკრატიულად ეს სტატუს კვო არის მოგვარებული და შესაბამისად ურჩევნიათ, რომ ამ სტატუს კვოში გაგრძელდეს მუშაობაც და ეს სტატუს კვო შენარჩუნდეს. ბოლო პერიოდში დააკვირდით აი სამხრეთ ოსეთში მთის გამყოფ ხაზებთან, აი ბორდერიზაციის დროს განვითარებულ მოვლენებს, როდესაც მოლაპარაკებებში იყო ჩართული შინაგან საქმეთა სამინისტრო, საგარეო საქმეთა სამინისტრო და არსად არ ჩანდა სამინისტრო, რომელსაც სამოქალაქო თანხმობაში სახელმწიფო მინისტრი, რომელსაც თავპირდაპირ ფუნქცია არის ზუსტად ესეთ დროს მის ადგილზე ყოფნა. ამიტომ სახელმწიფოს საერთოდ ვერაცნობიერებს რასთან აქვს საქმე და სახელმწიფოს ძალიან მოსწონს ეს სტატუს კვო და არ უნდა არანაირი შეცვლა. ერთადერთი რაც იცვლება აი ამ თბილისში გმირთა მოედანთან მიმსვლელთა სახეებია, ვიღაც ახალი პოლიტიკოსი გამოჩნდება მივა გმირთა მოედანთან, ვიღაც აღარ არის პოლიტიკოსი და საერთოდ აღარ აინტერესებს შენი გმირთა მოედანი და გმირთა მემორიალი და ასე შემდეგ და ანჯუა და ეს ტკივილი იმ ადამიანებთან რჩება, რომლების სახელებიც დაფაზია გამოკრული და რომელთა ოჯახების წლების განმავლობაში ამ ტკივილით ცოცხლობენ. ამიტომ შემიძლია პირდაპირ თქვა, რომ 30 წლის მერე სახელმწიფო უბრალოდ ისევე არ არის მზად კონფლიქტის სამართავად, როგორც არ იყო 92 წელს. დავით, არანაირი რეფორმი ამისი არ ჩანს. დავით, რაღაცა ორ კითხვას დაგისვამ ახლა დაახლოებით 2 წუთ ნახევარი გვექნება, რომ ამ კითხვებზე გვიპასუხო სამცხორ დროში ვიწვით, შეიძლება ითქვას. ეს ორი კითხვა მოიცავს პირველ რიგში საბჭოთა კავშირის და მის მიერ დატოვებული ნაღმების როლს ამ კონფლიქტის პროვოცირებაზე. შენ სახსენე, რომ ეს არ იყო უბრალოდ ქართულ-აფხაზური კონფლიქტი, არამედ ეს იყო ელიტების, ქართული ელიტის, რაღაც ნაციონალური ქართული ელიტის და ნაციონალური აფხაზური ელიტის კონფლიქტი, რომელიც გაღვიებული იყო საბჭოთა კავშირის ხრიდან, აი ამ როლზე როგორ ვისაუბრო და აფხაზეთის ავტონომიურ რესპუბლიკის ლეგიტიმურ მთავრობაზეც როგორ გითხრა ერთი ორი სიტყვა, იმიტომ რომ სწორედ ასეთ დღეებში გვახსენდება ესეთი მთავრობა, რომ არსებობს ისიც. ხო, აი ბოლო შეკითხვა ძალიან მარტივად უპასუხებ, მე ვერ ხედავ ვერანაირ არსებობას აუცილებლობისა, თუ ეს მთავრობა რატომ უნდა იყოს. მათ შეიძლება რაღაც წარმომადგენლობითი ფუნქცია ჰქონდეთ, რამდენიმე ადამიანი იყოს, მაგრამ ამხელა გაბერილი შტატები და ამხელა თანხების ხარჯვა აფხაზეთის ავტონომიურ მთავრობაზე არის აბსოლუტურად არასწორი ნაბიჯი და ყოველგვარ მანიპულაციას თუ შევეშვებით, ეს მთავრობა არაფერს არ აკეთებს. გარდა იმისა, რომ ერთი და იგივე სახეები მუშაობენ 90-იანი წლებიდან და ეხლა მათმა შვილებმა გადაიბარეს ეს, ანუ რაღაც მემკვიდრეობასთან გვაქვს საქმე. რაც შეეხება თქვენს პირველ შეკითხვას საბჭოთა კავშირთან დაკავშირებით, საბჭოთა კავშირი როგორც მრავალეთნიკური სახელმწიფო ის სხვადასხვა ეთნიკურ ჯგუფებთან სხვადასხვანაირად ურთიერთობდა. აფხაზულ-ქართული ურთიერთობების დაძაბვა 30-იანი წლებიდან უკვე ცალსახად არის აქ ბერიას და ლაკობას ურთიერთობაზეა საუბარი და ძალიან ესე აქტიურად ერთვება კრემლი აი ამ ურთიერთობებში უკვე დესტალინიზაციის პერიოდში, როდესაც აფხაზეთში იძაბება მდგომარეობა და აფხაზეთის ცეკას პირველ მდივანს ხსნიან თანამდებობიდან იქ გატარებული საკმაოდ აგრესიული ნაციონალური პოლიტიკის გამო. თვითონ ეს საბჭოთა კავშირიც არასაერთი მოდელია აი ამ ურთიერთობის, იმიტომ რომ მართალია კონფლიქტები საბჭოთა კავშირში კარგად ჩანს, მაგრამ აი ეს ურთიერთობები, რომლებზედაც თქვენ სიუჟეტშიც იყო და ხშირად არის თქვენი ეთერის საშუალებით, ანუ მეზობლებს შორის კარგი ურთიერთობაა, მე ახლობლებს შორის ერთად დასვენება და ასე შემდეგ, ესეც საბჭოთა ცხოვრების ნაწილია და საბჭოთა პერიოდის ნაწილია. აქედან გამომდინარე მთელი ჩვენი უბედურება ის არის, რომ რადგან კონფლიქტის მეორე მხარეს მომავლის პერსპექტივას ვერ ვთავაზობთ, იმ პერსპექტივას, რომელზედაც ისიც დაფტავდება, ყველაფერს ცუდს და ასე ვთქვათ ნეგატიურს ვეძებთ წარსულში. ისტორია არის ისტორია, ის უნდა გავიაზროთ.
იქ იყო შეცდომები, იქ იყო ძალიან ბევრი ბოროტება და ასე შემდეგ. ეს უნდა გავიაზროთ, მაგრამ ისტორიით ჩვენ მომავალს ვერ ავაშენებთ. ისტორია გვჭირდება დღეს სიტუაციის გასარკვევად, თორე მომავალში რა იქნება, ეს სანამდე უნდა ვიცხოვროთ ამ ისტორიით. ისტორიით ცხოვრობს აფხაზეთი დღეს, ეს გამოყოფილი დავუშვათ სეპარატისტული რეჟიმი, რომელიც მოსახლეობა ზუსტად ისტორიით და ნაციონალიზმით კვებავს და მის მიღმა არც ეკონომიკა, არც სოციალური მოსახურეობა და არც არაფერი არა. ამიტომ ისტორია უნდა დავტოვოთ გააზრების პერსპექტივაში და დანარჩენზე უკვე უნდა ისაუბრონ პოლიტიკოსებმა, ელიტებმა, უნდა იფიქრონ ამაზე. მაგრამ თქვენ შეგიძლიათ დაინტერესდეთ, რომელ პოლიტიკურ პარტიას აქვს განსხვავებული ხედვა აფხაზეთთან მიმართებაში, განსხვავებული პერსპექტივები. ან ხედვა და პერსპექტივები საერთოდ, თუნდაც მსგავსი ერთმანეთს. არც კი ფიქრობენ პოლიტიკური პარტიები, რომ სხვანაირი პერსპექტივა ჰქონდეთ. დააკვირდით ყველა პოლიტიკურ პარტიას ერთი და იგივე უწერია პრაქტიკულად. არანაირი განსაკუთრებით განსხვავებული ხედვა, არანაირი განსხვავებული პერსპექტივა, დავჯდებით, დაველაპარაკებით, ძმები არიან. ეს უკვე გავიდა ამისით, რომ კეთილი უნდა ინებო პოლიტიკოსებმა და კონკრეტული გეგმები უნდა შემოგთავაზონ. იქნებ მოგწონს, იქნებ არ მოგწონს. ანუ ზღაპრის დონეზე პოლიტიკის კეთება კონფლიქტებთან მიგვიყვანს იმ დღემდე, რომ კიდევ ერთხელ 30 წლის მერე შეიძლება მე და თქვენ არ ვიყოთ ესე ეთერში, სხვები ისხნენ და იგივე პრობლემაზე ილაპარაკონ. კონკრეტული გეგმები, დავით, როგორც თქვენ აღნიშნეთ, სამწუხაროდ დრო ცოტა გვაქვს და უკვე უნდა დაგემშვიდობოთ. დიდი მადლობა, დავით ჯიშკარიანი იყო ჩვენი სტუმარი, ისტორიკოსი, საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის მკვლევარი და ვაჯამებდით, შეიძლება ითქვას დღევანდელ დღეს. დიდი დავითი ჩვენი ხშირი სტუმარია და არა მარტო ამ თემით, არამედ სხვა თემებით, სხვა თემებზე ვსაუბრობთ. ხოლმე შემდეგ ჰეშტეგი, რომელზეც ჩვენ ახლა გადავალთ პრინციპში იგივე თემა, დევნილების საცხოვრებლის საკითხს შეეხება. ჩვენ სხვადასხვა კვლევა და სტატისტიკა გვაქვს, ნანახი მაგალითად, ის თუ როდის დაამთავრებენ დევნილების ბინებით უზრუნველყოფას, თუ ამ ტემპით გაგრძელდება, ან ის რო დაახლოებით 7 წლის წინ რო დაეწყოთ პრემიებისა და დანამატების ნახევარი რაოდენობის გაცემა საკუთარ თავზე ხელისუფლების წარმომადგენლებს, ახლა ეს პროცესი, ანუ დევნილების საცხოვრებელი ფართო უზრუნველყოფის პროცესი დამთავრებული იქნებოდა. შესაბამისად საინტერესოა, როგორ პირობებში უწევს ცხოვრება დევნილებს. ჩვენ ვიმყოფებოდით თბილისში პაიჭაძის ქუჩაზე, მაგალითად დიღომში, დინამოს საწვრთნელი ბაზის მიმდებარე ტერიტორიაზე. ჩვენ ნახოთ ვიდეო, როგორ პირობებში უწევს დევნილების ნაწილს ცხოვრება. ეს ვიდეო ერთხელ ვაჩვენეთ ჩვენს მაყურებელს, თუმცა ახლა გავიმეოროთ, ძალიან თემატური იქნება დღეს. ნახოთ ვიდეო და დავბრუნდით. აი, რენგენის კედელი, აი აქ არის. შესვლა საშიშია. ყველაზე ლოგიკური წარწერა, რომელიც თბილისში, პაიჭაძის ქუჩაზე მდებარე დევნილების საერთო საცხოვრებელს უნდა ეწეროს. ჩალეწილი მინები, სოკოთი დაფარული კედლები, კიბეებზე გასაშრობად გამოტანილი სარეცხი, აყრილი პარკეტი, კორიდორში მოწყობილი სამზარეულო და რენტგენის კაბინეტი მეზობლად, რომელზეც საავადმყოფოს ადმინისტრაცია გარწმუნებს, რომ ჯანმრთელობისთვის საფრთხეს არ წარმოადგენს. ეს არის ყოველდღიურობა, რომელშიც აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებული პირები ცხოვრობენ თბილისში, დიღომში, პაიჭაძის ქუჩაზე. პოლიცია დახმარა, გაპერატეია და ეს გაჭრილია ხან ოპერაცია მაგ დაგეთებული ჩაფიძესთან. ყველა ვინ ცხოვრობს ახალ ჩემთანად მომარეობაში, ყველა ერთი ტუალეტი და 20 კაცი. წარმოგიდგენია, სხვანაირად არ გამიგო შვილებოდა, რომ ვერ მოასწრებ, სად დავიბანო მე? მითხარით აბა. ყველა წინს რო სიმართლეს ვამბობ, მაგრამ ვართ ასეთი მდგომარეობაში და რა ვქნათ? ხერხემალი მოტეხილი აი შუაში აქ ვიბან ტანს. ასეთ პირობებში დღევანდელ დღეს ჩვენი თავრობა თუ აკეთებს საჭმელს. აი აქ. აი ასეთ პირობებში. ეს არის ჩვენი ცხოვრება. დასაბანი ადგილი არა გვაქვს, ერთი ტუალეტი გვაქვს და ყველა იქ ვდგევართ რიგში. ორი პენსიონერი ვარ, სოციალურ დაუცველი ვარ, ომის ვეტერანია და შვილი მყავს უმუშევარი და ვცხოვრობ ამ პირობებში. კი, მოხდებით სიაში, მოხდებით? პრობლემები ამ ადამიანებისთვის საერთო და მუდმივია. დევნილები აქ 26 წელზე მეტია ცხოვრობენ და ამ დროის განმავლობაში ირგვლივ ყველაფერი შეიცვალა. ცხოვრება წინ წავიდა. ახალი ესტაკადები, სასტუმროები, სავარჯიშო კომპლექსები, თეატრები და სტადიონები აშენდა. ქვეყანა მათი საცხოვრებლის ირგვლივ განვითარდა, თუმცა მათ ეს სიახლეები ნამდვილად არ შეხებიათ. 26 წელია
აქ ცხოვრობ 26 წელი. კაციშვილი არა, კაციშვილი არ მოდიოდა. ახლა დაიწყეს რაღაცა ბოლო რაღაც ერთი 7-8 წელი, 9 წელი მოგაკითხავს ვინმე გადაიღებენ, ძავლენ, იქით, აქით, მაგრამ არაფერი ის არ არის შედეგი. შვიდი ოჯახი ვართ ერთ ნაშადაზე, ერთ საპირფერაშოდ სარგებლობ. რიქში დგევარ შვილო, რიქში. როცა საჭიროა მაშინ უნდა წახვიდე, თორემ მე რიქში რო დადგე, რა არის ამაში? ძევი ჩამოდიოდა წყალი. ხო და გადახორეს რა, ეს გადასახური გააკეთეს და ახლა არ არის ჯერიდან წყალი არ ჩამოდის ახლა. ბოლო ორის რაღაც დარჩენილი ცხოვრება მინდა ვიცხოვრო ცხოვრებით, რომელიც აი ჩვეულებრივი რა, შვილიშვილი რომ მოვადა ამჟამად, ვერ დააწვენ. აი ეს აიგრე შვინსაკ. მუდმივი დაპირებები, რომ რაიმეს მოიფიქრებენ, ყველაზე კარგია, რასაც ხელისუფლებისგან მოისმენ. ისიც, თუ გაგიმართლა, თუ არ გაგიმართლა, მაშინ ტრადიციულად გიპასუხებენ. აღნიშნული საკითხი არ შედის ჩვენს კომპეტენციაში. და როდესაც იწყები მის ძიებას, ვის კომპეტენციაშიც შედის, ხვდები, რომ მხოლოდ საკუთარი თავის იმედად უნდა იყო. თქვენ დაინტერესდით და რამოდენიმე ესეთი ტელევიზია და სოციალური მედია. დანარჩენ ხელისუფლების მხრიდან, სამინისტროს მხრიდან დაინტერესება შემოიფარგლება რით? ეს რაღაც ბრალეულობა, რომ აი ვისი ბრალია, რომ ესე ცხოვრობენ, აი გადაიწიოს 1 წელი, 2 წელი, 3 წელი, ეს გვესმის რა როგორი პერიფრაზირებით. წლების განმავლობაში ამ ხელა შენობაში, სადაც 25 ოჯახი ცხოვრობს, გაზი არ არის შემოყვანილი და 2012 წლის მერე რაც ცხოვრება ავიწყებ და კარგად ცხოვრობ მთელი საქართველო, ეს შეღავათიც გააუქმეს. ერთთან რომ მიდიხარ გეუბნება, რომ ის არისო და მეორესთან რომ მიდიხარ გეუბნება, ის არისო და აი იმის ბრალიაო და ბოლოს სადღაც იმან პუჩისტებამდე მივდივართ, რომ აი იმათი ბრალიაო საერთოდ აფხაზეთთან რომ გამოგიშვესო რა და კანონის მიხედვით დევნილებს 2014 წლის მარტიდან მნიშვნელოვნად გაეზარდათ დახმარება და ყოველთვიურად მან 45 ლარი შეადგინა. ყოველი შემთხვევისთვის ასე წერია სამინისტროს ვებგვერდზე. მანამდე, ანუ მნიშვნელოვნად გაზრდამდე, ეს თანხა 28 ლარი იყო. სხვანაირად რომ ვთქვათ, 28. ცნობისთვის ამავე კანონში წერია: დევნილს უფლება აქვს ისარგებლოს სათანადო საცხოვრებლით საქართველოს ფარგლებში, მუდმივ საცხოვრებელ ადგილზე დაბრუნებამდე. ვიმეორებ, სათანადო საცხოვრებლით, რაც გულისხმობს ნებისმიერ ადგილას, უსაფრთხო, შვიდობიან და ღირსეულ პირობებში ცხოვრებას. ტუალეტებში რიგი გვიწევს, რომ ელემენტარული ვრდგახარი, მაგრამ ტუალეტში ნორმალურად თუ შეხვალ ხალხს გარეთ უწევს საწმელების კეთება და ისინ ყველას იმის შიშია ყოველთვის იმანა, რომ აი რაღაცა თავში არ დაეცეს, რაღაცა ის ამოვიდეს ელემენტარული წვიმა, რომ მოდიოდა ხოლმე აქ წვიმდა უბრალოდ და სახლებში ჩამოზიოდა წვიმები ყოველას რა. გაყვანილობას როგორაა და როგორი ისინია რა. აი გავიდე და შევხედოთ უბრალოდ როგორი სიტუაცია, როგორი ახლა რთულია და ხალხი მე კისერს წავს ბავშვს მეშინია ხოლმე რომ გამოდი რამდენჯერ წაქცეულა ამის ან ადგილებში მე ფეხს წამოძა ცხვირპირით ეცემა ხოლმე ბავშვი და აჰა გინდა ელემენტარული აგენა ვიყო წვიმა რომ მოდის ხოლმე წყალი ჩამოდის აქ ყველაფერი აგას შეხედეთ უბრალოდ როგორი რაღაცა სიტუაცია აქ საჭოს რო აკეთებენ პაციენტები აქედან შემოდიან და იმას იძახიან რომ საჭოს აქ უნდა აკეთებთო სუნი გვაწუხებსო გახედეთ უბრალოდ რა ავიდეთ კიდე ელემენტარული ავიღოთ ან ხალხი აქ მიშენებს იკეთებს იმის გამო რომ ოთახები არ ყოფნით და ფართები არ ყოფნით და კიდე პატარა რაღაცებს აკეთებენ და იქო შევიდნენ და იქ იცხოვრონ. აი არ ვიცი როგორ აღხსნა და როგორ გამოთქვა ჩემი მოწმე ვერ ხვდა იბოთ რა. 25 წელია ესე ვიტანჯები და 25 წელია ესე გომარეობაში ვარ უბრალოდ რა. ხებია ჩემი საგდაიღუპა. ისე დაიღუპა რომ ანუ ბოლომდე ჯეროდა რომ რაღაც მოხდებოდა და წესირად დაამთავრდა თავის ცხოვრებას. ჩემინებით არაფერი დამიკარგავს, არც მიწა და არც სახლი, არც მომავლის იმედი. მაშინაც კი როცა მესროდნენ და მდევნიდნენ, ვიბრძოდი და მწამდა. მწამდა თავისუფლების, მწამდა გამარჯვების, მწამდა იქ დაბრუნების, სადაც ჩემი და ჩემი ოჯახის ადგილია. ახლა როცა ის იმედი და რწმენა შემირყიეს, რომელიც ყოველთვის იყო ჩემი ამჟამინდელი საცხოვრებლის კედლებზე მყარი, ვეღარ მოქმედებ მის გასამთელებლად, იმიტომ რომ არ მცალია მისთვის. ახლა სხვა რაღაცები უფრო მაფიქრებს. მაფიქრებს სახლის სახურავი, საიდანაც წყალი ჩამოდიოდა.
მაფიქრებს ბზარი ოთახებს შორის და შვილიშვილი, რომელიც ხანდახან უნდა მოვიდეს. აქ რასაც ხედავთ, ჩემი არ არის. ადგილი, სადაც ყოფნას გაიძულებენ, ვერასდროს გახდება მშობლიური. დაუბრუნდით ეთერში, საკმაოდ ისეთ ძიმე ვიდეოა, რომელიც ჩვენ ახლა ვნახეთ, ხო, როგორ პირობებში უწევთ დევნილებს ცხოვრება, შეგვიძლია გადავიდეთ შემდეგ ჰეშტეგზე. და შემდეგი ჰეშტეგი არის ბათუმში ფსიქოსოციალური მომსახურების ცენტრი კლუბის ენერგია გაიხსნა, რომლის მიზანია მოზარდებსა და ახალგაზრდებში ფსიქოაქტიური საშუალებების, ავად მოხმარების და ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემების პრევენცია. ასევე საინტერესო ამბავი გვაქვს ამ მიმართულებით. ბათუმის ბულვარში 29 სექტემბერს გარბენი ფსიქიკური ჯანმრთელობისთვის გაიმართება. ჩვენ ახლა ფსიქოლოგი ჯანა ჯავახიშვილი და ფსიქიატრი ნინო მახაშვილი უნდა შემოგვიერთდეს და სწორედ მათთან ერთად ვისაუბროთ ფსიქიკური ჯანმრთელობის მხრივ, როგორი რეალობაა საქართველოში, ასევე კლუბის სინერგიის შესახებ და ახალგაზრდებში ფსიქოაქტიური საშუალებების მოხმარების საკითხზე. ისინი ჩვენთან არიან სტუდიაში, შეგიძლიათ მობრძანდეთ და დავიწყოთ საუბარი დღევანდელ ჰეშტეგებზე. საითაც გნებავთ, დავბრძანდით თავისუფალი სტუდია გვაქვს და თავისუფალი საუბარიც. თუმცა მალხა, სანამ გადავალთ კონკრეტულად ამ თემის შესახებ, შეგვიძლია გამოვეხმაუროთ წინა ჰეშტეგსაც და ასევე ჩვენ სტუმრებს მივმართოთ კითხვით, თუ როგორ ხდება, ასე ვთქვათ, იმ ტრამვების და იმ ტკივილების გადააზრება, რომლებსაც ადამიანები მსგავსი კონფლიქტების დროს გადიან, შეიძლება ითქვას ასე. მარიამ, ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ალბათ უნდა დავიწყო იქიდან, რომ დღეს ძალიან ტრაგიკული დღე არის მთელი საქართველოსთვის. სოხუმის დაცემის დღე არის, 27 სექტემბერი. დილანდელი ჩემი, ასე ვთქვათ, შთაბეჭდილება მინდა გაგიზიაროთ. დილას ადრე, მე მგონი ცხის ნახევარი იყო, გავიგონა ეკლესიის ზარების რეკვა და ვიფიქრე, ვის უხმობს ეს ზარი. და ვიფიქრე, ალბათ სოხუმის დაცემის დღეა და მთელი, ასე ვთქვათ, მთელი ბათუმი აი ასე ვთქვათ, გვამცნობენ, რომ ეს განსაკუთრებული დღეა. აღმოჩნდა, რომ ჯვართამაღლება და აღმოჩნდა, რომ ეს ზარი არ ეკუთვნოდა ჩვენ სომში დაღუპულ ადამიანებს და ჩვენ, ასე ვთქვათ, გლოვის დღეს. საქმე იმაშია, რომ თუ არ გამოვიგლოვეთ ჩვენი დანაკლისი, თვალი დავუხუჭეთ, დავივიწყეთ, დევნილებზე მხოლოდ ერთი წლისთავიდან მეორე წლისთავამდე დავივიწყეთ და მხოლოდ წლისთავებზე ვილაპარაკეთ, ეს არ ეხმარება ჩვენ საზოგადოებას, რომ ომის ტრავმას გაუმკლავდეს. კეთა, პრინციპშია. უნდა ვთქვათ, რომ ფაქტიურად ომმა, რომელიც 27 სექტემბერს ჩვენ დამარცხებით დამთავრდა და შემდეგ 2008 წლის ომმა, მთელი ქვეყანა ტრავმირებულ საზოგადოებად აქცია და ალბათ ამასაც თვალის გასწორება სჭირდება. ეს არ არის ხოლმე სოხუმის დაცემის დღე, მთლიანად რაღაც ქვეყნისთვის ძალიან ძალიან მძიმე დღე არის და უსამძიმო ვთქვათ იმ ოჯახებს, რომელთაც დაკარგეს შვილები, დები, ძმები, მამები, ოჯახებს, რომელთაც დაკარგეს ფესვები, რომლებიც გადმოვიდნენ და ეხლაც ამ მძიმე ბევრ გასაჭირს მკლავდებიან, რადგანაც ომის ტრავმა სამწუხაროდ დროით არ ინკურნება და სამწუხაროდ გრძელმავალია. პლუს არც იმათი ვთქვათ გამოცდილებით იფარგლება, ვინც გამოიარა ვთქვათ ეს გადადის თავებიდან თავებზე მონაყოლით, ლექსით, სიმღერით, ისტორიებით და ფაქტიურად ჩვენ ვხედავთ ვთქვათ ახალ თაობებს, რომელსაც აქვთ ეს ტვირთი. ესენი არიან შესანიშნავი, ჩვენი სტუდენტებიც არიან შესანიშნავი, გამძლე, ნიჭიერი, ძალიან ყოჩაღი და კარგი ახალგაზრდები, მაგრამ ხარზე ტვირთია. ქალბატონ ნინო, ქალბატონ ჯანა, ნამდვილად შეგვიძლია ახლა უკვე ახალგაზრდების თემით გავაგრძელოთ და ზუსტად ამ მიმართულებით წავიდეთ და რომ მოგვიყვეთ იმ ფსიქოსოციალური ცენტრის შესახებ, კლუბის სინერგიის შესახებ, რომელიც თბილისსა და ბათუმში გაიხსნა და გვითხრათ, რას ემსახურება და რა ფუნქცია იტვირთავს, ასე ვთქვათ, და ასევე საინტერესოა, ვისთვის იქნება მხოლოდ ახალგაზრდებისთვის თუ ასევე მათი მშობლებისთვისაც. დიდი მადლობა, ნინო, იქნება. აჰა. და დავიწყებდი, რადგანაც ფაქტიურად ეს ჩვენი ორგანიზაციის პირშუა და გვიყვარს ახალი შექმნილი სამსახურია.
ეს სამსახური ემსახურება 14-დან 25 წლამდე მოზარდებსა და ახალგაზრდებს. სამსახურად არ გვაქვს ჯერჯერობით საშუალება უფრო დაბალ ასაკს მივწდეთ, მაგრამ გვიხარია რომ პერსპექტივა, გვიხარია რომ უამრავი ახალი პროგრამა შეიძლება რომ გაიხსნას. ადამიანები, რომლებიც აქამდე ფაქტიურად ამ სერვისს ვერ იღებდნენ, ახლა შეუძლიათ რომ უფასოდ მოგზავნენ და გაიარონ კონსულტირება ფსიქოლოგიის, ადიქტოლოგიის, ჩვენ დაკონტრაქტებული გვყავს ფსიქიატრიც და ექიმიც. ეს ადამიანები მომზადებულები არიან გერმანული მოდელით, ჰამბურგის სკოლის მოდელით. ძალიან ბევრი კარგი ბაზისური ინტერვენციის პაკეტია დანერგილი. მულტიდისციპლინარულად მუშაობთ, ოჯახის წევრებთანაც მუშაობთ, რა ქვია, დაძმას, ხო? დაძმასთანაც მუშაობთ, იმიტომ რომ ერთი ადამიანი, ერთი მოზარდი, ცალკეული პრობლემა არ არის, ძალიან ხშირად ოჯახის სარკეა რაგანამ. ძალიან ხშირად მოზარდის პრობლემები არის ოჯახური პრობლემების უბრალოდ ინდიკატორი. აი, ხმარობთ ხოლმე ასეთ გამოთქმასაც, ოჯახის პაციენტია მოზარდი, იმიტომ რომ ოჯახში თუ რაიმე დისფუნქცია არის, მოზარდის პრობლემის სახით იჩენს თავს. ანუ ეს არის სიმპტომი ოჯახის დისფუნქციის და არა თვითონ პრობლემა. თუმცა ხარ დავამატებდი, პაციენტს ვცდილობ რომ არ ვეხმაროთ. ჩანა კლინიკური ფსიქოლოგია, მეც ექიმი ვარ განათლებით და ძალიან ხშირად ეს სამედიცინო ენა მაინც შემოდის ხოლმე, მაგრამ ეს არიან ადამიანები, ბენეფიციარები, კლიენტები, რომლებსაც ისეთი დიდი რესურსები აქვთ, რომ ხანდახან აი ძიმე მოსახოვში მიხმარება სჭირდებათ და სწორედ ამ მიხმარებისთვის ვართ იქ, იმიტომ რომ ცენტრი თბილისსაც და ბათუმში უმეტესად პრევენციული ხასიათისაა, რომ დროულად ჩავერიოთ, რომ არ გაგვიღრმავდეს, არ გაგვიმწვავდეს, არ გაგვიბევრდეს პრობლემები. პრინციპში ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ დახმარება ჭირდებათ ამ ძიმე პრობლემებთან გამკლავებაში ხოლმე ადამიანებს და არ ვიყენებთ სიტყვას პაციენტი, მაგრამ სერვისებზე მინდა გითხოთ ზოგადად ამ ქვეყანაში რა სერვისებია ადამიანებისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ევროკავშირი ამ პრობლემას გასაგებად უფრო სერიოზულად აღიქვამს და მისი რჩევებიც ევროკავშირის არის შესაბამისად ამ მიმართულებითაც გასათვალისწინებელი. რა პრაქტიკა გვაქვს ევროპაში ამ თემებთან დაკავშირებით და საქართველოში რამდენად ხდება გათვალისწინება ამ რეკომენდაციების? გვაქვს სერვისები? კარგი. მე დავიწყებ და ჯანა ამყვება ალბათ, ხო? ფაქტიურად ძალიან მნიშვნელოვანია, დიდი მადლობა ამისთვის, რადგან პროექტი ფაქტიურად მართლაც ევროკავშირის მიერ არის დაფინანსებული და ჩვენ ვფიქრობთ, რომ დავაპილოტირებთ, შევქმნით მოდელს, შევქმნით და მეორე უკვე შესაძლებელი იქნება, რომ გაგრძელდეს ეს კარგად დაწყებული საქმე და ამისთვის მართლა რომ გითხრათ, გვაქვს კიდევაც კარგი პერსპექტივა თბილისსაც და ბათუმშიც. ბათუმში ჯანდაცვის მინისტრი, ბათუმის მერია რაღაცნაირად გაგებით და სიმპათიით კიდებიან ამ საქმეს, ხვალ გახსნა და იმედია რომ დაინტერესდებიან და მოვლენ. თბილისში ჯანდაცვის სამინისტრო და თბილისის მერიას ასე ვთქვათ ჩართულები არიან ამ საქმეში და დიდი იმედი გვაქვს რომ ეს ესტაფეტა გადაეცემა და გაგრძელდება იქით და წლამდე ევროკავშირი აფინანსებს. ევროპის ქვეყნებში და ზოგადად განვითარებულ ქვეყნებში, კანადის, ავსტრალიის და რა თქმა უნდა შტატების ჩათვლით, ბავშვები და მოზარდები პრიორიტეტია. ძალიან სტატისტიკის მოყვანა არ მინდა, მაგრამ 25 წლამდე ციკური ჯანმრთელობის 70% აშლილობებისა ყალიბდება. ანუ თუ ჩავერევით და თუ გვინდა რომ დავეხმაროთ, ამას აკამდე უნდა მივეხმაროთ, რომ მეორე უკვე ისეთი აშლილობები შემოდის თამაში, როგორც ვთქვათ, მოგვენებითი ასაკის პრობლემებია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ქალბატონ ნინო, ქალბატონ ჯანა, შეგვიძლია კონკრეტული მიმართულება გამოვყოთ, რაც შეიძლება მოზარდებში ხშირად იჩენდეს თავს და როგორც არის ფსიქოაქტიურ საშუალებებზე საშუალებების მოხმარება, მათზე დამოკიდებულება, საინტერესო კონკრეტულად ამ მიმართულებით რა რეალობაა ჩვენთან და პრევენციის რა გზები არსებობს? ასხაშოს ამ წელს განსაკუთრებული წელია, რომ ერთი მხრივ ევროკავშირის პროექტი დაიწყო, რომელმაც შეავსო ძალიან დიდი ღიობი, რომელიც არსებობდა, იმიტომ რომ ჩვენთან არსებობს სამკურნალო სერვისები უკვე, როდესაც წამალ დამოკიდებულების სინდრომი, ანუ რასაც წალებში ვიხმარე ხა ნარკომანიას ეძახიან, თქვა სამკურნალო სერვისები არსებს, მაგრამ პრევენციული სერვისები არ არსებობს. და საინტერესოა, რომ აი ზოგჯერ არის ხოლმე, რომ ვარსკვლავები კარგად განლაგდება, იმიტომ რომ ევროკავშირმა დაიწყო ეს პროექტი, რომლის ფარგლებშიაც კლუბის ინერგია ბათუმში და თბილისში იწყებს ფუნქციონირებას.
და მეორე მხრივ დაავადებათა კონტროლის ეროვნულმა ცენტრმა დაიწყო პრევენციის, უნივერსალური პრევენციის პროექტი, რომელიც სკოლას იღებს სამიზნე, ასე ვთქვათ, სამიზნედ და ცდილობს, რომ აი ჯანდაცვისა და განათლების კუთხით დაასყიოს ბავშვები. ეხლა მიმდინარეობს თანამშრომლობა მანდატური სამსახურის ფსიქოლოგიურ ცენტრთან და აი ამ თანამშრომლობის ფარგლებში სკოლაში დაინერგება პრევენციის პროგრამა, ეს იქნება 12 გაკვეთილი, რომლის ფარგლებშიაც, რომელიც იქნება განფენილი მთელ სემესტრზე, რომლის ფარგლებშიაც პედაგოგები მომზადდებიან თვითონა ჩაატარონ ეს გაკვეთილები და ფაქტიურად ბავშვებს აღჭურვავენ სასიცოცხლოს მნიშვნელოვანი უნარჩვევებით, რომ ისინი, ასე ვთქვათ, ნაკლებად მოწყვლადი იყვნენ ნარკოტიკების და აზარტული თამაშების პრობლემის მიმართ. მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ მაინც ბავშვი ექსპერიმენტირებს და მოიხმარს მათ კლუბის სინერგია, ასე ვთქვათ, მოემსახურება ამ შემთხვევაში ბავშვს, მის ოჯახს, მოზარდს, ახალგაზრდას, იმისათვის, რომ ამ პრობლემას, ასე ვთქვათ, დაძლიოს ბავშვმა და მოზარდმა და ახალგაზრდამ და გამოდის, რომ აი ჯაჭვს ქმნით მომსახურების ისეც, რომელიც დაგვეხმარება, რომ უკეთესი სიტუაცია იყოს ჩვენთან. დიდი მადლობა. სამწუხაროდ დრო გვაქვს ძალიან ცოტა მალხას და უკვე უნდა მოასწროთ კითხვას. გავიბინოთ გარდაში. წუთნახევარი გვაქვს და აი წუთნახევარ შემდეგ ჩავიბინოთ 25 სექტემბერსა ბათუმის ბულვარში გარბემ სიკური ჯანმრთელობისთვის და დაგვიანონოთ რა იქნება, როგორ იქნება. ეს არის ფაქტურად სტიგმის საწინააღმდეგო ღონისძიება. ჩვენ უკვე ქონდა ეს თბილისში, ჩვენი ორგანიზაციას არის ფონდი გლობალური ინიციატივა ფსიქიატრიაში, აწყობს ამ ანტისტიგმა კამპანიებს პერმანენტულად, მაგრამ ესეთი ხალისიანი ცოტა ახოლმე, თუ შემოგვიერთდებით, ჩვენ შევეცდებით, რომ რაღაცნაირად დავძლიოთ ბარიერები, რომელიც ახლავს ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემებს, მაგალითად, როდესაც ჩვენ დეპრესიულნი ვართ, ან პანიკური შეტევა გვაქვს, ან უძილობები, აკვიატებები და ამ შემდეგ და ამ შემდეგ. ეს არის ნორმალური, ეს უნდა დაიძლიოს, ეს არის ამ ცხოვრებაში, განსაკუთრებით ამ სტრესისა და შფოთვით სავსე სამყაროში ძალიან, ასე ვთქვათ, როგორ ვთქვა, ბუნებრივი ნამდვილად. და თუ შემოგვიერთდებით, რაღაცნაირად უფრო მეცაც გეტყვით, რაღაცნაირად ამ დაგირიგებთ ამ ერთად სამკედნე მეგობრობის სამკედნე ნიშნებს და სხვადასხვა საინფორმაციო ბროშურას. ხალისიანად დავძლიოთ სტიგმა, რომელიც ფსიქიკურ ჯანმრთელობას ახლავს თან, რადგანაც ფაქტიურად სირცხვილი არ არის პირიქით, უნდა ვისაუბროთ ამ პრობლემებზე და უნდა ვეძებოთ საშუალება, დავეხმაროთ ჩვენთავს და ჩვენს ახლობლებს. ყოველ მეოთხე ადამიანს ცხოვრებაში ერთხელ მაინც აქვს ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები, აქაც ყველა ამ სამკერდე ნიშანზე ერთი განსხვავებულია და ერთად თუ ვიქნებით. ხო, მე აღარ ვიგნობ თავს განსხვავებულად, მაგალითად, თუ მე ეს მეოთხე ვარ, არა. ჩვენ ოთხი ვართ სწორედ ამ სტუდიაში, ისე რომ მუნდი ვარ. თემა ნამდვილად ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანია, გამომდინარე იქედან, რომ მართლა ძალიან ბევრი სტიგმა და დისკრიმინაციური გამოვლინებები არსებობს ამ მიმართულებით. ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ჩვენს გადაცემებში ამ თემებზე საუბარს. დიდი მადლობა ამ გადაცემაზე. ახლა ბათუმში გვეგულებით და შესაბამისად უფრო ხშირი კომუნიკაცია გვექნება. ჯანა ჯავახიშვილი ფსიქოლოგი და ნინო მახაშვილი იყვნენ ჩვენი სტუმრები და ნინო მახაშვილი ფსიქიატრი. ფსიქიატრი, დიახ. გამოვიდეთ ბოდიში. არავშავს. მინდა რომ ფსიქიატრს სიტყვას შევაჩვიოთ ყური, იმიტომ რომ ეს ნორმალურია, რომ მისი მომსახურება გამოვეწეროთ. თქვენ დაგემშვიდობით. დავაანონსოთ შემდეგი ვიდეო, პრინციპში მარიამ და მალხას ჩვენ ტრადიციულად ვნახავთ თათოს რუბრიკას, ანუ თათოს ცხოვრებიდან მორიგე ეპიზოდს, ამ ეპიზოდს ქვია ღიმილი და თათო თავად მოგვიყვება თუ როგორ რეალობაში უწევს ცხოვრება და რა გამოიარა ბოლო 8 წლის განმავლობაში. ნახოთ თათოს ეპიზოდი. და დავემშვიდობოთ მაყურებელს, დავემშვიდობოთ ორშაბათამდე ბედნიერი უქმეები ვისურვოთ, ვუსურვოთ, დავემშვიდობოთ სტუმრებს და ორშაბათ 7 საათზე ახალი ჰეშტეგები ჩავხდებით. და 29-ში კი 11 საათზე გარბენზე, გარბენზე შევწერით ერთად. წარმატებები მეგობრებო. კარგად ბრძანდებით. ნახვამდის. გამარჯობა. ალბათ ეს ტერიტორია ყველა მიცით, ფონის ბაზრობაა და თუ რატომ გვაქვს დღეს აქ გადაღება? იმიტომ რომ ეს ტერიტორია იყო, რომელიც შეცვალა ჩემი ცხოვრება რადიკალურად.
მოკლედ როცა აგლიდან გადმოვედი, რაღაც ახალი სიება დავიწყე ჩემში და აღმოვაჩინა რომ კულინარიას როგორც ხელოვნებას ისე ვუყურებდი, ძალიან შემიყვარდა საწმალების მომზადება და მე თვითონ დამოუკიდებლად დავდიოდი ინგრედიენტების შესაძენად. Პირველად რომ დავიწყე რაღაცა ისე რა კულინარიაში საწმალების მომზადება, მეგონა რომ ბადრიჯანს ერქვა აჯაბ სანდალი და მცინოდნენ გამყიდველები და მე ისე ძალიან დავამახსოვრდი და სულ ისე მეუბნებოდნენ აჯაბ სანდალი გინდაო. როცა საჭირო ინგრედიენტები შევიძინე და ჩამოვდიოდი ფეხი ამის და ვინც ხშირად ადიხართ მეორე საართულის ხშირად იყო სველი ფეხი ამის ყუტა და მაშინ ანუ ეს ახლა თავისუფალია ეს კიბეები და მაშინ კიბეზეც ყიდნენ რაღაცებს და ერთ-ერთი რაღაც იყო ნემსები, საკერავი ნემსები, სადაც როცა ჩამოვარდი, ხელი ჩამივარდა შიგ ნემსებში. როცა შევამჩნიე რომ არაფერი არ მქონდა დაზიანებული, ავდექი და მომემზადე წასასვლელად. ამ დროს შევამჩნიე რომ ხელში მქონდა რამოდენიმე ნემსი ჩარჭობილი. ეს თითქოს არაფრით არ ჩავთვალე, გამოვიღე ეს ნემსები და წავედი სახლში. და იმ საღამოს ძალიან ისე გამისივდა, ტკივილები მქონდა, მამაჩემმა რაღაცა ანტიბიოტიკები გამიკეთა და თითქოს გაიარა რა. თუმცა ანუ ეს გავლა იყო ძალიან დროებითი, ერთ კვირაში გამირთულდა მდგომარეობა. უამრავი კლინიკა მოვიარეთ სხვადასხვა ქვეყნებში. პირველი ეფექტი იყო ის, რომ ანუ მე მიწევდა ბედნიერების ყუთში მოხვედრა და მიხაროდა ძალიან. თუმცა ასე არ მოხდა და საზღვარგარეთის ანუ კლინიკებიდანაც ჩამოვედით, ასე ვთქვათ, შედეგად. ეს ყველაფერი იმ შემთხვევიდან გაგრძელდა 9 წელიდან დღემდე გრძელდება. წერდი ხოლმე იმ მდგომარეობის ცუდ და კარგ თვისებებს. Ну, კარგი ძალიან ცოტა იყო, მაგრამ ამ კარგს ვღაუჭებოდი და დარწმუნებული ვიყავი, რომ დროთა განმავლობაში თუ ვიბრძოლებდი, ეს კარგი გამრავლდებოდა. Да, როცა უნივერსიტეტში ვაბარებდი, ვიფიქრე, რომ ანუ გამოცდებზე მკითხავდნენ და ასე რაღაცნაირად გადავრთავდი ხალხს ხელიდან. Ну, ზოგ გადაერთო, ზოგი ვერ გადაერთო. მაგრამ შედეგი ის იყო, რომ ჩავაბარე უნივერსიტეტში. მიკოლაის ჩემი, ეს ოპერატორი გიორგი გოგავა. გავხედავთ ხო? Ну, შემდეგ მოხდა ისე, რომ სტუდენტობაზეც უარის თქმა მომიწია, ну, გარკვეული პერიოდი. რადგან პირველივე კურსზე გამიუარეს და ხელი და ну, მერე მოხდა ამპუტირება. Ну, ასე ძალიან ისეთი გამოწვევები იყო ჩემს ცხოვრებაში, ძალიან ისეთ თული მდგომარეობა. როგორც ანუ მატერიალურად ისე ფსიქოლოგიურად, მაგრამ აი ასე ძალიან ისე ძლიერად ხნედ უმკლავდებოდით მე და ჩემი ოჯახი ამ ყველაფერს. არა. პირველად როცა გავედი გარეთ, და ну, პირველი ივნისი იყო. მეც აი ვერ ხვდებოდი როგორ მეპასუხა ამ ყველაფერზე. იყო მოძახილები რომ ანუ დიშულთან ერთად თუ ვიყავი, საკუთარ თავს ვერ უulis და რა შვილი იყო. შემდეგ წამოძახილები რომ უიხელი არ აქვს. და გარკვეული პერიოდის შემდეგ დაიწყე ხიმილით მოგერიება და ამან გამართლა. როცა ადამიანები რაღაცა ისე შეცოდების მზერით მიყურებდნენ, მე ღიმილს ვახვედრებდი და რაღაცნაირად ამან ცოტა რაღაცა განეიტრალა ყველაფერი.